21 მარტი ტყის საერთაშორისო და ასევე დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით ქუთაისში მეორე საჯარო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე დარგვის აქცია გაიმართა, რომელსაც მოსწავლეებთან ერთად ქუთაისის შეშმო ბავშთა დღის ცენტრის ბენეფიციარები შეუერთდნენ. მოსწავლეებმა 30-მდე კვიპაროსისა და ფიჭვის სახეობის ნერგი დარგეს, რომელთა მოულა პატრონობაზე თავად იზრუნებენ. კი. საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ეროვნული სატყეო სააგენტო ტრადიციულად ტყის საერთაშორისო დღეს, რომელსაც ემთხვევა დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღე, ატარებს ბავშვებთან ერთად, ბენეფიციარებთან ერთად და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ დღის სწორედ ასეთი ფორმით აღნიშვნა, რადგან განათლება უფრო მეტი ცოდნის გადაცემა იმ გარემოზე და ტყეზე, რაც ჩვენთვის ასეთი მნიშვნელოვანია, არის უპირატესი პრიორიტეტი ეროვნული სატყეო სააგენტოსთვის. მნიშვნელოვანია დღევანდელ დღესთან დაკავშირებით დაგეგმილი აქტივობები გადაებაში სტიგმის დაძლევის მიზნით, დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ჩვენ ტრადიციულად ვაკეთებთ ხოლმე სხვადასხვა აქტივობებს, მათ შორის ძალიან საყვარელი აქტივობაა უკვე ტრადიციად ქცეული გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ ინიცირებული აღნიშნული აქტივობა.